მასწავლებლის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით აჭარაში 70 პედაგოგი დააჯილდოვეს. მასწავლებლები რეგიონის ყველა მუნიციპალიტეტიდან იყვნენ წარმოდგენილი. ჯილდო გადაეცათ მათ, ვინც გასული წლის განმავლობაში სასკოლო ცხოვრებაში აქტიურად იყვნენ ჩართულნი. ესწრებოდნენ სხვადასხვა აქტივობას, მონაწილეობდნენ ტრენინგებში და ჰყავდათ წარჩინებული მოსწავლეები. პედაგოგებს სიმბოლური საჩუქრები, სიგელები და ფულადი პრიზები გადაეცათ. ხარია რომ ვახსოვართ ჩვენ და ჩვენც უფრო დიდი შემართებითა და უფრო დიდი მონდომებით ვმუშაობ. გვინდა რომ ჩვენს მოსწავლებს ვასწავლოთ ყველანაირი გამოწვევების გამკლავება, რომ ფეხი აუბანოთ და მერთე საუკუნის სწრაფ პროგრესს, რომ მიიღონ კონფლიქტის მშვიდობიანად გადაწყვეტილების უნარი, ისწავლო გარდა ამისა მიიღონ ინფორმირებული გადაწყვეტილება და თუ ჩვენ გავზრდით კარგ მოსწავლეებს, ყველაზე დიდი ჯილდო იქნება იგი ჩვენთვის. ყოველწლიურად ჩვენ ვცდილობთ პედაგოგების მხარდაჭერის სხვადასხვა ფორმა შევთავაზოთ და ერთ-ერთი არის დღევანდელ დღეს გარკვეული ნაწილის დაჯილდოება მათთვის მადლობის გადახდა და მათი სახით მთლიანად პედაგოგიური კოლექტივისთვის, პედაგოგებისთვის მადლობის გადახდა. რაც შეეხება შერჩევის კრიტერიუმებს, ბუნებრივია ყოველწლიურად ხედველობაში მიიღება იმ კონკრეტულ სასწავლო წელს მოსწავლეების და მასწავლებლების ჩართულობა სხვადასხვა სასკოლო თუ არაფორმალური განათლების მიმართულებით. სურს ყველა მასწავლებელს მიულოცნო მათი პროფესიული დღე, მადლობა გადაუხადო მათ მათი ღვაწლისთვის. და ასევე კიდევ ერთხელ ჩვენი გუნდის სახელით დავპირდე ხარდაჭერას, როგორც ინფრასტრუქტურის განვითარებაში, ასევე მათი სამუშაო პირობების გაუმჯობესებაში და რა თქმა უნდა მეტი გარანტიების შექმნაში.